მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე წარმოგიდგენთ ვიდეო მიმოხილვას მექანიკურ კლავიატურაზე, მაგრამ დარწმუნებული ვარ, ეს მიმოხილვა იქნება უმრავლესობისთვის საინტერესო და უმრავლესობას გაუხარდება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კითხვა არის ხოლმე მეგობრებო, 100 ლარამდე რა მექანიკურ კლავიატურას მირჩევ და ასე შემდეგ. და დღეს მიმოხილვაში გვაქვს ესეთი მშვენიერი ბიუჯეტური კლავიატურა, ანუ მე მგონი ყველაზე ბიუჯეტურია რაც გიქონია აქამდე. და ამ კლავიატურის ფასი არის მეგობრებო $30, რაც დღევანდელი კურსით გამოდის 70-80 ლარი, სადღაც აი მაგ ფასის ფარგლებში. ესეთი მშვენიერი მექანიკური კლავიატურა, კვლავ i-Elements Falcon-ის, ვისაც გახსოვთ, ანუ ამ ბრენდს ძალიან მოწონს ჩვენი მიმოხილვები და გვიგზავნის კლავიატურებს ყველაზე ხარ. და მოდელს ქვია K9999. აი ესე. ხუთი საკმაოდ ლამაზად გამოიყურება მეგობრებო წინა კლავიატურების ფონზე. ძალიან გასაკვირია, იმიტომ რომ ეს კლავიატურა იაფია იმ კლავიატურებთან შედარებით, მაგრამ ნუ აი აქ უკვე ალბათ ჩემი ის გაითვალისწინეს შენიშვნა ხოლმე ხართ. ეს მშვენიერი უკან კლავიატურის ასე ვთქვათ მოდელია დახატული როგორც ხედავთ და აი აქ blue switch-ები აუტემოს როგორც ხედავთ ყველაფერი ძალიან კარგად არის. აი აქ მიგვანიშნებენ რომ არის შავი ფერის მონიშნულია, მე მგონი ჩანს კარგად და კარგით მეგობრებო, მოდით ახლა გავხსნათ 5 და ვნახოთ რა დევს შიგნით. ჩვენი ბიუჯეტური კლავიატურა, კიდევ შეგახსენებთ რომ ეს არის $30-იანი მექანიკური კლავიატურა. არანაირი პატარა, სრული ზომის და ნუ როგორც ვთქვი კომპლექტში კომპლექტაციაში მარტო კლავიატურა გვაქვს, ანუ უჩი მეტი არაფერი აღარ არის. არის მარტო კლავიატურა, ნუ $30 მეტი რა გინდა. თავარია კლავიატურა იყოს კარგი, ახლა რას თავარია. так, ну აქ მეტი არაფერი აღარ გვაქვს. ну ეს ინსტრუქცია აქვს, ყველა ფუნქცია ასახული, მაგრამ არა, ჩინური და ინგლისური ბაზარი არა. ну FN-ღილაკთან შეთავსებული ასე ვთქვათ ფუნქციებია აქ ნაჩვენები, ეს დაგჭირდებათ ვინც არ იცით, ასე ვთქვათ. ძალიან კარგი გამოსადეგი, ასე ვთქვათ, პატარა ციგნაკია და ჩვენი თვითონ შვენიერი კლავიატურა, მეგობრებო, აი ესეთი შავი, სადა დიზაინის მქონია, ყოველგვარი ზედმეტობების გარეშე. აი ესე. აი აქ პატარა ნახატებით აქვს, აი ამ მონაკვეთში. არ ვიცი, ჩანს თუ არა, მე ახლდანაც გაჩვენებთ. და რა თქმა უნდა, მექანიკა, მეგობრებო, blue switch-ებზე. საკმაოდ სასიამოვნო K-კაფებია. ნახოთ, აბა double shot-ია თუ არა. double shot-ია, მეგობრებო. $30-იან კლავიატურაში, ოჩახ. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ცვეთამედეგია და არ გაგვიცდება აი ეს, ასე ვთქვათ, ნაწერები რა. და აუტემოს blue switch-ები. რა ხდება ახლა უკან? ну უკან, რა თქმა უნდა, სტანდარტულად გვაქვს აქ სიმაღლის მარეგულირებელი ფეხები. რა თქმა უნდა, რეზინა, ყველგან რეზინი, აი ესე რო არის ურავს ჩვენს მაგიდაზე, ასე ვთქვათ და მყარად იყოს. ну მეტალზე აქ ლაპარაკი ზედმეტია მეგობრებო ამ კლავიატურის ფასიდან გამომდინარე, მაგრამ წყობის ხარისხი ძალიან კარგია. ზედმეტი ხმა და ასე შემდეგ არსად არ არის. კაბელს რაც შეეხება, მოქსოვილი არ არის მეგობრებო, მაგრამ ზომიერად სქელია და ხარისხიანი, სტანდარტული USB 2-დან 0-ია და ესეთი მშვენიერი ხარისხიანი კაბელია რა. აი ესეთი. კარგით მეგობრებო, მოკლედ მორჩეთ ჩვენი, ასე ვთქვათ, 5-ის გახსნას ვიდეოს პირველ ნაწილს და გადავიდეთ ყველაზე მთავარზე ალბათ ჩვენი კლავიატურის განათებებზე და ნუ გავტესტოთ რა ჩვენი კლავიატურა. მოკლედ ახლა შევაერთეთ PC-ში და დაგიბრუნდებით. წავიდეთ. მოკლედ მეგობრებო, შევაერთეთ ჩვენი შვენიერი კლავიატურა ჩვენს PC-ში და აი ეს განათებს. ну სტანდარტულად ლამაზი განათება აქვს მეგობრებო, მაგრამ აქ გვაქვს ჩვენ Rainbow სისტემის განათება. ანუ ეს რას ნიშნავს მეგობრებო? ეს არ არის RGB განათება, RGB. ანუ ეს არის Rainbow, ანუ ყველა ასე ვთქვათ, ზონას აქვს ერთი ფერი. ანუ არ შეგვიძლია ჩვენ გარკვეული, ან მაგალითად აი ამ კლავიატურას რო მივცეთ მწვანე ფერი, ან სიტყვაზე ასე შემდეგ, ამ კლავიშს ექნება ყოველთვის წითელი ფერი, როგორც აი ამ F ღილაკებს.
და ასევე ამას იქნება მწვანე და ნუ ასე შემდეგ, აი ზონებად არის დაყოფილი მეგობრებო სხვადასხვა ფერებში. და მოდით ახლა გაჩვენებთ ამ კლავიატურის ასე ვთქვათ ეფექტებს. რა გვაქვს აქ? ნუ აქედან ხდება, ნუ FN-ღილაკი სტანდარტულად მეგობრებო. აქედან ხდება სიკაშკაშის რეგულირება, აი ესე, აი მაქსიმალურზე როგორც ხედავთ. და მოდით ახლა და გვაქვს 6 ეფექტი მეგობრებო. აი ამ ღილაკებით ხდება ეფექტების გადაცვლა, ნუ რა თქმა უნდა FN-ღილაკის კომბინაციაში. წავიდა. პირველი ეფექტი არის სუნთქვის, როგორც მიხვდით. აი ესე. არა, პირველი ეფექტი ყოფილა უბრალოდ სტატიკური, ასე ვთქვათ, არ იცვლება და არაფერი, უბრალოდ აი ესეთი ფერაფერადი განათება. გასაგებია. გადავიდეთ მეორეზე. მეორე არის ნუ აი ესეთი. ლამაზი ეფექტი, ნუ სტანდარტული ეფექტებია აქაც როგორც მიხვდით მეგობრებო. გადავიდეთ შემდეგზე. ეს ლამაზი ტალღოვანი ეფექტია, ნუ ეს გავს მეორე ეფექტს. არა, მეორე ეფექტი გვაქვს აი ეს. რაღაც არეულია მეგობრებო ეფექტები. აი როგორც გითხარით მეგობრებო, აი ამ ზონის ღილაკებს ყველას აქვს წითელი ფერი. აქ არის ყველას მწვანე, აქ არის სტაფილოსფერი. აქ არის ლურჯი და ასე შემდეგ. ანუ არ შეგიძლია რომ სხვადასხვა ასე ვთქვათ ღილაკებს მიუჩინოთ ჩვენთვის ასურველი ფერი. ნუ ეს არაფერი დიდი პრობლემა არ არის, თუ გავიხსენებთ ამ კლავიატურის ფასს. კარგით, გადავიდეთ შემდეგ ეფექტზე. შემდეგი ეფექტი არის ესეთი snake ეფექტი, როგორც მე ვეძახი. შემდეგი ეფექტი გვაქვს ესეთი ტალღოვანი, ესე ხრება და ინთება. მე მგონი ჩანს კარგად ეს კამერაზე. ნუ ეს არის gaming mode, რომელიც მე არ მომწონს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მაგრამ ნუ ესეთი mode-იც გვაქვს. ეს ძალიან კარგია, სასიამოვნოა. ესე. და ნუ ბოლო ეფექტი გვაქვს, ვარსკვლავების ეფექტი, ეგრეთ წოდებული. ანუ რანდომად ინთება და ხრება გარკვეული რაოდენობის ღილაკები. საკმაოდ ეფექტურად გამოიყურება ეს ეფექტიც, მაგრამ ჩვენ ჩავხტოთ ჩვენი სტატიკური ეფექტი. კარგით, მოდით ახლა ავუწყოთ ჩუქი, განათება, სინათლე და ახლოდან შეგახედებთ კლავიატურას მეგობრებო. აი ამ ნახატზე გითხარით, აი აქ არის ესეთი რაღაც. ესეთი ნახატი. დანარჩენი არის სადა. აი თქვენ თვითონ ნახეთ, კეიქაპების ხარისხი მეგობრებო. საკმაოდ ხარისხიანად გამოიყურება. თვითონ წყობის ხარისხი ძალიან კარგია. აი ესე. და შეგახედებთ სვიჩებს. სვიჩები გვაქვს აქ აუტემო, როგორც გინდათ ისე დაარქვით, ნუ ეს არ არის ჩერი. აი ესე. შვენიერი. ნუ ხმა. ბლუსუჩებისთვის დამახასიათებელი ხმა. ნუ ეს შვენიერი. კარგით მეგობრებო, მგონი საკმარისია უკვე ეს ვიზუალური და ფუნქციონალური დათვალიერება, ასე ვთქვათ, განათების. ეხლა კი გადავიდეთ ჩვენს ბოლო ნაწილზე, gaming test-ზე. ჩავთვალოთ ჩვენი საყვარელი CS:GO და გავტესტოთ ჩვენი შვენიერი ბიუჯეტური კლავიატურა. წავიდეთ. ესე იგი მეგობრებო, დავიწყოთ ჩვენი gaming test-ი ჩვენ საყვარელ CS:GO-ში, როგორც ხედავთ, ინტერფეისი შეიცვალა. ანუ ახალი აპდეიტი გამოვიდა, ვინც არ იცით, პანორამა, ეგრეთ წოდებული. და მოდით ახლა რამოდენიმე ქილი გავაკეთოთ. შვენიერი. იგროკი ვარ რა. ძალიან კარგი. და ძალიან ბევრი წერთ ხოლმე რომ რა დაბალი სენსი გაქვს მაუზიო. მეგობრებო, ესე მაქვს, ანუ ესე ვარ მიჩვეული. ანუ ეს ცოტა ისეთი რაღაცაა რა. რატო გაქვს დაბალი და ასე შემდეგ. არ არის დაბალი მეგობრებო, ჩემთვის ნამდვილად. საკმაოდ კომფორტულად გრძნობ ესეთი სენსი გავს. ასე რომ კარგი რა. მოდმა მოკლა. ნუ საკმაოდ
ხარისხიანია მეგობრებო კლავიატურა, საკმაოდ სწრაფია, არანაირი შეყოვნება არ გვაქვს კლავიატურაში, როგორც თქვენ თვითონ ხედავთ. აი ამ კლავიატურით ვთამაშობ ახლა, როგორც თქვენ თვითონ. შეარასწორო. და მოკლედ ძალიან კარგი კლავიატურაა, მით უმეტეს მეგობრებო, $30 და ვინც ეძებთ კლავიატურას 100 ლარის ფარგლებში, გირჩევთ აი ამ კლავიატურას. ვისაც გართულება არ გაქვს მეგობრებო, მით უმეტეს RGB განათებაზე, აქ არის Rainbow განათება, შეგახსენებთ კიდევ ერთხელ, ანუ სათითაო, ანუ ყველა ზონას აქვს თავისი, ასე ვთქვათ, მიჩნეული ფერი და შეგვიძლია ამ ფერების შეცვლა. მაგრამ ეს დიდ პრობლემას არ წარმოადგენს. მოკლედ მორჩა ჩვენი მაპი და ამით დავასრულოთ ჩვენი gaming ტესტით. მეტი არ არის საჭირო gaming ტესტი და ასე შემდეგ. და ასე რომ, მოდით ახლა გამოვიდეთ. ასეთი პანორამა ეფექტი გვაქვს, ესეთი მშვენიერი, ლამაზი, იმედია ჩანს. და კარგით, მოდით ახლა შევაჯამოთ ჩვენი ვიდეო მიმოხილვა და რა შეიძლება ამ კლავიატურაზე ითქვას. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არის ძალიან ხარისხიანი, თამაშებში ძალიან კარგად, ასე ვთქვათ, გამოიჩინა თავი პირველი შეხედვით, არანაირი შეყოვნება არ არის, ძალიან სასიამოვნო კეიქაფებია, ბლუ სვიჩებზე, აუტემოს ბლუ სვიჩებზე, როგორც გითხარით, წყობის ხარისხი არის ძალიან კარგი. და რაც ყველაზე ძალიან დიდი პლუსია მეგობრებო, ეს კლავიატურა ღირს, უხეშად ვთქვათ, ჩვენს ანუ ლარებში 80 ლარამდე. ეს თი მშვენიერი მექანიკური კლავიატურა 80 ლარის ფარგლებში მეგობრებო. i-Elementis, რა თქმა უნდა, links დავტოვე ვიდეოს აღწერის ქვეშ. აღწერის ქვეშ კი არა, აღწერაში, უბრალოდ. და მოკლედ, ნებისმიერი მსურველი გადადით, გამოიწერეთ, ნამდვილად გირჩევთ ყველას. ესეთ მშვენიერ კლავიატურას. ესეთი განათებებით. მოკლედ სულ ეს იყო მეგობრებო, მორჩეთ ამით ჩვენი ვიდეო მიმოხილვა. იმედია ძალიან ბევრს დაგეხმარებათ თქვენთვის სასურველი ბიუჯეტური კლავიატურის შერჩევაში ჩემი ეს ვიდეო მიმოხილვა და იმედია მოგეწონებათ. დიდი მადლობა ყველას ყურადღებისთვის, დიდი მადლობა i-Elementis ბრენდს რომ მომანიჭა და გამომიგზავნა კიდევ ერთხელ მესამე თქვენ თუ მეოთხედ გამომიგზავნული კლავიატურა და დიდი მადლობა ამ ბრენდს ესეთი კლავიატურებისთვის. მოკლედ დიდი მადლობა კიდევ ერთხელ თქვენ მეგობრებო, მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის. ავა კარგად.